გამარჯობა, მე გახლავართ ლელა ვანიშვილი, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ამერიკის მცოდნეობის მიმართულების საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამების კურსდამთავრებული. ჩემი მოგზაურობა შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში დაიწყო 2007 წელს, როდესაც გადავწყვიტე ამერიკის მცოდნეობის საბაკალავრო პროგრამაზე ჩაბარება. პროგრამაზე მოხვედრის შემდეგ მივხვდი, რომ ჩემს არჩევანში არ შევცდი, გამომდინარე იქიდან, რომ უნივერსიტეტმა და კონკრეტულად ამერიკის მცოდნეობის პროგრამამ მომცა საშუალება უფრო დეტალურად შემესწავლა ამერიკის ისტორია, პოლიტიკა, ეკონომიკა, ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართულები, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო კონფერენციებში და გაცვლით პროგრამებში. ძალიან აქტიურად იყო მხარდაჭერა ამერიკის საელჩოს მხრიდან. საბაკალავრო პროგრამის დასრულების შემდეგ იმავე წელს სწავლა გავაგრძელე ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო ურთიერთობების სამაგისტრო პროგრამაზე. დღევანდელი გადმოსახედიდან აბსოლუტურად შემიძლია დარწმუნებით ვთქვა ის, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება გავაკეთე, რადგანაც სამაგისტრო პროგრამის მსვლელობის პერიოდში კიდევ უფრო ღრმა ცოდნა მივიღეთ ამერიკის შესახებ. ვსწავლობდით ისეთ საინტერესო საგნებს, როგორიც არის ამერიკის საშინაო და საგარეო პოლიტიკა, საერთაშორისო ურთიერთობები, პრეზიდენტების პოლიტიკა საერთაშორისო ასპარეზზე და მათი დამოკიდებულება სხვადასხვა ქვეყნების მიმართ. ამერიკის მედია, ამერიკული საზოგადოება. სამაგისტრო პროგრამის ფარგლებში საშუალება გვქონდა სტაჟირება გაგვევლო ამერიკის საელჩოში. პროგრამა საშუალებას გვაძლევდა, რომ ამერიკის საელჩოს სხვადასხვა დეპარტამენტში სტუდენტებს მიეღოთ პრაქტიკული გამოცდილება, რაც ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ახალი და საინტერესო. ასევე საშუალება გვქონდა, რომ მიგვეღო მონაწილეობა როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო კონფერენციებში. უნივერსიტეტი გვაძლევდა საშუალებას ჩვენი ნაშრომები, სამეცნიერო ნაშრომები გაგვეტანა საქართველოს ფარგლებს გარეთ. 2025 წლიდან ამერიკის მცოდნეობის საბაკალავრო და ამერიკის საგარეო ურთიერთობების სამაგისტრო პროგრამის სტუდენტებს აქვთ საშუალება გაცვლით პროგრამაში მიიღონ მონაწილეობა, რომელიც ხორციელდება ბრიტანის საერთაშორისო უნივერსიტეტში საფრანგეთში. ეს არის ნამდვილად უნიკალური შესაძლებლობა სტუდენტებისთვის, რომ განათლება მიიღონ ევროპის ერთ-ერთ წამყვან უნივერსიტეტში. სამაგისტრო პროგრამის დასრულების შემდეგ იმავე წელს სწავლა გავაგრძელე ამერიკის მცოდნეობის სადოქტორო პროგრამაზე. პროგრამა ჩემთვის კიდევ უფრო საინტერესო იყო იქიდან გამომდინარე, რომ უნდა დამეწერა დისერტაცია, სადოქტორო ნაშრომი, რომელსაც შეაფასებდნენ როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ექსპერტები. ჩემთვის ყოველთვის საინტერესო იყო ამერიკის პრეზიდენტების საერთაშორისო ურთიერთობები და საერთაშორისო პოლიტიკა, განსაკუთრებით საქართველოსთან მიმართებაში. სწორედ ეს იყო ჩემი სადისერტაციო ნაშრომის სათაური. სადისერტაციო ნაშრომის მომზადების დროს და მასზე მუშაობის დროს აქტიურად იყვნენ ჩართული როგორც შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორები, ასევე საერთაშორისო ექსპერტები. იფსუში სამივე საფეხურზე მიღებულმა განათლებამ ხელი შეუწყო ჩემს კარიერულ განვითარებას და დღევანდელი გადმოსახედიდან, როდესაც ვფიქრობ, რომ დავბრუნდე 2007 წელს და მიწევდეს არჩევანის გაკეთება, რომელი უნივერსიტეტი, რომელი პროგრამა ერთპიროვნულად აუცილებლად ავირჩევდი ისევ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს და ამერიკის მცოდნეობის პროგრამებს, როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო და სადოქტორო მიმართულებებით.